საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს სახელმწიფო საწარმოების შესახებ მიმოხილვას აქვეყნებს. დოკუმენტში ხაზგასმულია ფაქტი, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფოს კუთვნილი შეპესეების ფინანსური შედეგები მკვეთრად არის გაუარესებული. ეს კი თავის მხრივ საქართველოს საჯარო ფინანსების მდგრადობას მზარდ რისკებს უქმნის. ექვსი უმსხვილესი სახელმწიფო საწარმოს ფინანსურმა შედეგებმა 2016-2018 წლებში მკვეთრი გაუარესება განიცადა. დაღმავალი ფინანსური შედეგების ფონზე ამ საწარმოების უკუგებამ აქტივებზე -4.8% შეადგინა. 2016 წელს კი ეს მაჩვენებელი 3.8% შეადგენდა. ნათქვამია ანგარიში. დოკუმენტში ნათქვამია ისიც, რომ სინამდვილეში სახელმწიფო საწარმოების მნიშვნელოვანი ნაწილი არ საქმიანობს, როგორც დამოუკიდებელი კომპანია და მათ რეგულარულად უწევთ მთავრობის მიერ განსაზღვრული დავალებების შესრულება. ნათქვამია ისიც, რომ თავად სახელმწიფო საწარმოები მომდევნო წლებში საკუთარი ფინანსური შედეგების გაუმჯობესებას პროგნოზირებენ, თუმცა IMF-ი ამ პროგნოზს ზედმეტად ოპტიმისტურს უწოდებს. სახელმწიფო კომპანიები საკუთარი ფინანსური შედეგების გაუმჯობესებას მომდევნო 5 წლის განმავლობაში პროგნოზირებენ. 2022 წლისთვის მათი პროგნოზით აქტივებზე უკუგების მაჩვენებელი 6.8%-ამდე გაიზრდება, თუმცა ჩვენი შეფასებით ეს პროგნოზი არის ზედმეტად ოპტიმისტური. უმსხვილესი სახელმწიფო საწარმოები თავიანთი შემოსავლების ზრდას ყოველწლიურად 12%-ით პროგნოზირებენ, რაც მკვეთრად აღემატება ქვეყანაში მოსალოდნელ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს. ეს ზრდა ზოგიერთ შემთხვევაში შესაძლოა გარანტირებული იყოს იმით, რომ მაგალითად გაზისა და ნავთობის კორპორაციის ახალი თბოსადგური გარდაბანი 2 მკვეთრად გაზრდის კომპანიის შემოსავალს, თუმცა ჯამურად უმსხვილესი სახელმწიფო საწარმოების მიერ პროგნოზირებული 12%-იანი ზრდა არის მკვეთრ კონტრასტში შემოსავლების იმ 1%-იან ზრდასთან, რომელსაც მათ ბოლო 2 წლის განმავლობაში მიაღწიეს. ნათქვამია ანგარიში, სად არის გამოსავალი? ამ კითხვას დღეს ანალიტიკაში ფინანსისტმა გიგა ბედინეიშვილმა უპასუხა. Ძალიან ბევრ ამ კომპანიას დოლარში ექსეს გაღებული შემოსავლები ლარებში და თან პოლიტიზირებული შემოსავლები რო იტყვიან, ანუ თქვათ იმ ფასადაც კი ვერ ყიდიან, რომ რა ფასადაც გაყიდვა შეულია ამ კომპანიებს, იმიტომ რომ პოლიტიკური ზეწოლაა მათზე. თვითონ მართვაც ამ კომპანიები ძალიან არაგამჭვირვალეა, მოგეხსენებათ, სამთავრობო საბჭოებში ძირითადად პოლიტიკური ნიშნით დანიშნული არაკომპეტენტური ადამიანები არიან. ასე რომ ეს არის კოქტეილი ამ რაღაცა ცუდი ფაქტორების, რომელიც რა თქმა უნდა ცუდ შედეგს მოიტანდა და მოიტანა კიდევაც. კი ბატონო, რა არის გამოსავალი ბატონო გიგა? პრივატიზაცია არის გამოსავალი, მაგრამ იქამდე ალბათ ბევრი მოსამზადებელი სამუშაოა გასაკეთებელი. უბრალოდ ხოლმე საინვესტიციო გარემო უნდა გაუმჯობესდეს ქვეყანაში. ერთი ხელით საინვესტიციო გარემო მოუკლათ და მეორე მხრივ ხელით პრივატიზაცია ვაკეთოთ, ესე არ გამოვა, ხო? ანუ მარეგულირებლებმა რაღაცა დრაკონული კანონები გაიტანონ პარლამენტში, რომელიც საშუალებას აძლევს ფაქტურად მთავრობას ექსპროპრიაცია გააკეთოს კერძო კომპანიების და ამ ფონზე თან რო დიდი ინტერესი ველოდეთ ინვესტორებისგან, ეს ერთმანეთთან შეთავსებადი არ არის, შეუთავსებელია. ერთი ეს არის გასაკეთებელი. მეორე, ფლანგვა უნდა შეწყდეს, ზედმეტი ხარჯები უნდა შეწყდეს, რაც ეკონომიკურ განვითარებას დააჩქარებს, რაც საინტერესო და მიმზიდველია ინვესტორებისთვის. მესამე, სასამართლო უნდა გაუმჯობესდეს, უნდა იყოს სამართლიანი სასამართლო, რომლისგანაც ძალიან შორს ვართ. თავრობამ ინვესტიციების მოზიდვის განახლებული სტრატეგია ეკონომიკის ექსპერტებთან განიხილა. ამის შესახებ ინფორმაცია დღეს მთავრობის პრესსამსახურმა გაავრცელა. ინვესტიციების მოზიდვის განახლებულ სტრატეგიასთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა, ეკონომიკურ საკითხებში ბექალი ლუაშვილმა და სააგენტო საწარმოო საქართველოში ხელმძღვანელმა მიხელ ხიდურელმა ისაუბრეს. კითხვა დაისვა იმ მსხვილ უცხოურ კომპანიებთან კომუნიკაციასთან დაკავშირებითაც, რომლებიც შესაძლოა საქართველოში ინვესტიციების განხორციელებით დაინტერესდნენ. კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ მთავრობა აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს 400-მდე კომპანიასთან, რომლებსაც საქართველოში ინვესტიციების განხორციელების შესაძლებლობებსა და იმ დადებით მხარეებს აცნობს, რასაც მათ ქვეყნის ეკონომიკას თავაზობს. მსჯელობა იმ სექტორებსაც შეეხო, რომლებსაც საქართველოში ინვესტირების კუთხით მეტი უპირატესობა აქვთ.
კიდევ უფრო კრიტიკულად მნიშვნელოვანი ხდება ის სტრატეგია და ის ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით. აქტიურად გვაქვს დაწყებული კომუნიკაცია 400-მდე კომპანიასთან, რომელსაც ვესაუბრებით, ვაცნობთ საქართველოში ინვესტიციების განხორციელების შესაძლებლობებს იმ დადებით მხარეებს, რომელსაც ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი ბიზნეს გარემო თავაზობს მათ. ამასთან ერთად დღეს განვიხილეთ ის შესაძლო სტიმულები, რაც შეიძლება საქართველოს მთავრობამ განახორციელოს საინვესტიციო პოლიტიკის გაუმჯობესების თვალსაზრისით. სოფლიო ბანკთან IFC-სთან ერთად გავაკეთეთ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, სტრატეგია, რომელიც მიზნად ისახავთ კონკრეტული დარგების პოპულარიზაციას, 400-ზე მეტ კომპანიასთან კომუნიკაცია გასვლას, აქედან ჩვენ უმეტესობასთან გავაგზავნეთ უკვე წერილები და აქტიურ რეჟიმში გვაქვს მათთან კომუნიკაცია და ასევე განვიხილეთ ის სექტორები, რასაც მეტი უპირატესობა აქვს საქართველოს ინვესტიციის კუთხით და ასევე განვიხილეთ ის შესაძლო ინვესტორების დახმარების სქემები, რომლებიც ჩვენ შეიძლება უახლოეს მომავალში წარმოადგენთ. არსებობს მოსაზრება, რომ თავარია ფული შემოვიდეს ქვეყანაში და მის წარმომავლობას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ეს საკმაოდ პრობლემური მიდგომაა, რადგან ხშირად შესაძლოა ოფშორიდან შემოსული ფულის უკან სხვადასხვა კორუფციული გარიგებები და კონკრეტული პირების ბიზნეს ინტერესები იმალებოდეს. ეს არის ამონარიდი EPRC-ს მიერ მომზადებული მიმოხილვიდან კორონავირუსის ეპოქა და საინვესტიციო პერსპექტივები. დოკუმენტში, სადაც საქართველოს საინვესტიციო გარემოს გამოწვევებსა და უპირატესობებზე არის საუბარი, წერია ისიც, რომ რადგან ოფშორების გარშემო ბევრი კითხვა მნიშვნელოვანია, უკეთ იყოს გააზრებული, რა არის ოფშორი, რატომ იყენებენ მას, რა კავშირშია საქართველო ოფშორებთან და რა დამოკიდებულება ოფშორების მიმართ განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყნებში. აღსანიშნავია, რომ OECD-ს ანტიკორუფციული ქსელის ერთ-ერთი რეკომენდაცია ოფშორული კომპანიების მფლობელთა გამჟღავნების მაღალი სტანდარტის დამკვიდრება. საქმე ისაა, რომ ოფიციალური სტატისტიკით 2000-2018 წლებში ოფშორული ტერიტორიების მქონე ქვეყნებში ბიდან საქართველოში 5 მილიარდ დოლარამდე პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, რაც ამ პერიოდის მთლიანი ინვესტიციების 38%-ია. ყველაზე მეტი ნიდერლანდებიდან, ირლანდიიდან და გაერთიანებული სამეფოდან არის, ჯამში 3 მილიარდი დოლარი. ეს მოვლენა ჩვენს ქვეყანაში საკმაოდ დიდ ყურადღებას იმსახურებს, იმის გათვალისწინებით, თუ გავითვალისწინებთ, რომ ზოგადად არაფორმალური მართლობა და ის ინვესტიციები, რომლებიც ამ, ასე ვთქვათ, ამ ოფშორული ზონიდან არის განხორციელებული, არის კვლევები ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებისაც, რომლებიც ადასტურებენ მათ, ასე ვთქვათ, კავშირს ქვეყნის არაფორმალურ მართლთან. ამიტომ ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ეს აუცილებლად გამჭვირვალე იმისთვის, რომ კარგად შევძლოთ ამ სტრუქტურის გაანალიზება, იმიტომ რომ არ შეიძლება ქვეყანაში თავარი ინვესტიციების ნაკადი მხოლოდ ოფშორული ზონებიდან შემოდიოდეს. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი კელი დეგნანი კომპანია ფრონტერასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობის იმ გადაწყვეტილებას ეხმაურება, რომლითაც ქართული მხარე აღარ მოშლის ფრონტერასთან კონტრაქტს. ამის შესახებ ეკონომიკის სამინისტრომ განცხადება გუშინ გაავრცელა, სადაც უწყება აღნიშნავდა, რომ ისინი მზად არიან შესაძლებლობა მისცენ კომპანიას საქმიანობა განაგრძოს საწყისი საკონტრაქტო ტერიტორიის იმ ნაწილში, სადაც ნავთობის მოპოვება ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან მიმდინარეობდა. საუბარია სახელმწიფო საძიებო ტერიტორიის დაახლოებით 1%-ზე, რადგან ამ ტერიტორიის დაახლოებით 99% ფრონტერამ საარბიტრაჟო გადაწყვეტილების მიხედვით სახელმწიფოს უკვე დაუბრუნა. ამერიკის ელჩი ამბობს, რომ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება ფრონტერასთან დაკავშირებით მისასალმებელია და საკითხი მხარეებს შორის დიალოგის გზით უნდა გადაწყდეს. ჩვენ მივესალმეთ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს გახლავთ კარგი ნიშანი იმისა, რომ საქართველოს მთავრობა ღიაა დიალოგისთვის. კარგი იქნება და თუ შედგება კომუნიკაცია და ეს საკითხი დიალოგისა და შეთანხმების გზით გადაწყდება. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მხრიდან სურვილი და მზაობაა კომუნიკაციის, განაცხადა კელი დეგნანმა. დღესვე ეკონომიკის სამინისტროს საპასუხო განცხადება გავრცელა თავად ფრონტერამაც. კომპანია აღნიშნავს, რომ სამინისტროს მიერ გუშინ გავრცელებული განცხადება იმის თაობაზე, რომ მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ფრონტერასთან არ მოშალოს ხელშეკრულება, შეცდომაში შემკვანია და სინამდვილეში მთავრობას არ გააჩნია არანაირი იურიდიული საკითხი.
საფუძველი იმისთვის, რომ მათთან კონტრაქტი მოშალოს. ფრონტერას თემაზე დღეს კომენტარი პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა. გიორგი გახარია ამბობს, რომ ფრონტერასთან მიმართებით საქართველომ საარბიტრაჟო დავა მოიგო. საქართველოს ამ გადაწყვეტილების შედეგად აქტივების 99% მთავრობამ დაიბრუნა, ხოლო 1%, რომლის დაბრუნებაზეც საქართველოს პროცესის დაწყება შეეძლო, ამ დაწყებაზე მან უარი თქვა, რადგან დღეს ქვეყნისთვის საინვესტიციო კლიმატი და ბიზნეს გარემო მნიშვნელოვანია. ფრონტერასთან მიმართებაში საქართველომ საარბიტრაჟო დავა მოიგო. საქართველომ ამ საარბიტრაჟო დავის გადაწყვეტილების შედეგად აქტივის, აი ტერიტორიის 99% მთავრობამ დაიბრუნა. 1%, რომელიც საქართველოს სამართლებრივად ფორმალური იურიდიული მხარით შეეძლო, რომ დაეწყო პროცესი დაბრუნების, ამ პროცესის დაწყებაზე თქვა უარი და მარტივად აგიხსნით რატო. იმიტომ რომ დღეს ჩვენთვის საქართველოში ქვეყნის საინვესტიციო კლიმატი, ქვეყნის ბიზნეს გარემო არის უაღრესად მნიშვნელოვანი და არავის არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა თუნდაც არასწორი ინფორმაციის გავრცელების საშუალებით ეს გარემო, საინვესტიციო გარემო და ქვეყნის ბიზნეს კლიმატი დააყენონ კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მეორე, არავის არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა სტრატეგიულ პარტნიორობა აქაც რაღაც იმის ტარგეტირებული მიზნისთვის გამოიყენონ. და მესამე საკითხი, რა თქმა უნდა იქ არიან ქართველი დასაქმებული ადამიანები, რომელთა ამ კომპანიაში მუშაობდნენ და რა თქმა უნდა ამ კომპანიის ამ ადამიანების ინტერესი უნდა იყოს გაწეული. ვინაშენებს ნამახვანის ორჰესიან კასკადს? ამკითხვაზე პასუხია ენკა რინიუებლს LLC. ამ საპროექტო კომპანიაში 99% ფლობს საერთაშორისო კორპორაცია ენკა, სათავო ოფისით სტამბულში, ხოლო დანარჩენ 10% ნორვეგიული კლინ ენერჯი გრუპი. ნამახვანის პროექტი ენკას 63-წლიანი გამოცდილების მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებულია და მისი საინვესტიციო ღირებულება 800 მილიონი ამერიკული დოლარია. 2019 წელს ენკას ბრუნვა 1.9 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. აქედან 60% მოდის ინჟინერიასა და მშენებლობაზე, 18% უძრავ ქონებაზე. კომპანია ფლობს და ოპერირებს 1,350,000 კვადრატული მეტრი ფართობის უძრავ ქონებას, 16% ელექტროენერგიის გენერაციაზე და 6% ვაჭრობაზე. ენკა 5 მილიარდი ამერიკული დოლარის საბაზრო კაპიტალიზაციას ითვლის, ხოლო აწუგა გარდაცვლილი შარიკ ტარა 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარით ფორბსის 2018 წლის მილიარდერთა რეიტინგში 960 მეორე ადგილზეა. მისი შვილი დღეს ენკას სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე სინან ტარა მილიარდერების რეიტინგში 1.2 მილიონი ამერიკული დოლარით ხვდება. შარიკ ტარამ თავის სიძესთან, შადე გულჩელიკთან ერთად ენკა საკონტრაქტო კომპანიის ფორმით 1957 წელს დაარსა. 1961 წლამდე კომპანია ძირითადად ხიდებს, ქარხნებს და წყალსაცავებს აშენებდა. ამის შემდეგ კომპანიის ისტორიაში რამდენიმე გარდამტეხი მომენტი დადგა. 1961 წლიდან ენკამ საერთაშორისო გაფართოებისკენ პირველი ნაბიჯების გადადგმა დაიწყო. ჩრდილოეთ აფრიკა და შუა აღმოსავლეთი ის პირველი ბაზრები აღმოჩნდა, სადაც კომპანიამ კარი შეახო და ურბანული განვითარების საინტერესო სქემებიც დაიწყო. ამ ნაწილში, როგორც ჩანს, შარიკ ტარას პიროვნულმა თვისებებმა და ადრეულმა გამოცდილებამაც დიდი როლი ითამაშა. მეორე მსოფლიო ომის დროს 12 წლის ტარა საცხოვრებლად მაკედონიიდან სტამბულში გამოუშვეს. სკოპიაში მისი ოჯახი ერთ-ერთ მდიდარ ოჯახად ითვლებოდა. სტამბულში კი თავი თვითონ უნდა შეენახა. ამის გამო სწავლას მუშაობა შეუთავსა და სანამ სტამბულის ტექნიკური უნივერსიტეტის სამოქალაქო ინჟინერიის ფაკულტეტს დაასრულებდა, მანამდე უკვე ჰქონდა სხვადასხვა სამშენებლო პროექტებზე საიტის მენეჯერად მუშაობის გამოცდილება, რაც მოგვიანებით ენკას პორტფოლიოს გაფართოების ის გამოიყენა. კიდევ ერთი გარდამტეხი მომენტი 1973 წლიდან დადგა, როცა ენკამ ფოლადის დამუშავების, კონსტრუქციების და ინსტალაციების მიმართულებით დაიწყო გაფართოვება. დღემდე მისი 28 შვილობილი კომპანიიდან ერთ-ერთი ჩიმტაში თურქეთის უმსხვილესი ფოლადის მწარმოებელია. მას ასევე აქვს ფილიანი ჩინეთში. თავად ენკა 63-წლიანი გამოცდილების მქონე გლობალური კომპანიაა, რომელსაც დღემდე თურქეთში 100 მეტი დასრულებული პროექტი აქვს, რომელთა ჯამური საკონტრაქტო ღირებულება 7 მილიარდ ამერიკულ დოლარს აღწევს. მსოფლიოს 45 ქვეყანაში 696 დასრულებულ პროექტს ითვლის და მათი ჯამური საკონტრაქტო ღირებულება 40 მილიარდ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. შარიკ ტარას და ენკას მთავარ მიღწევად დღემდე ითვლება სხვადასხვა ქვეყნებში დაფუძნებული ერთობლივი საწარმოები და მიღწეული საერთაშორისო პარტნიორობა. მათგან ყველაზე ხანგრძლივი ენკა ბეჩელის პარტნიორობაა, რომელმაც 30 წელს გასტანა.
ბეჩელი ამერიკული სამშენებლო კომპანია, რომელიც მე-19 საუკუნეში დაარსდა. ჯამურად მთელი ამ წლების განმავლობაში მუშების და ტექნიკური პერსონალის რაოდენობა, რომელიც ენკას თურქეთის გარეთ დაუსაქმებია, 300,000 საჭარბებს. დღეს მათი რიცხვი 20,000-ია. დღემდე შარიქტარას სახელი თურქეთში და მის ფარგლებს გარეთ მსოფლიოსთვის თურქეთის ეკონომიკურ გახსნასთან და თურქეთში თავისუფალი ბაზრის პრინციპების დანერგვასთან ასოცირდება. TBC კაპიტალის კვლევების მიხედვით ადგილობრივი ტენდენციების თანახმად წინა თვეებთან შედარებით ივლისში და ტურიზმი გაიზარდა. შემცირებული ფასების პირობებში ბოლო პერიოდში რეგიონალურ სასტუმროებში დატვირთულობა გაზრდილია, თუმცა ჩაკეტილი საზღვრების გამო 2019 წელთან შედარებით ვიზიტორების უნაგდო ჯამური ხარჯვა 82%-ით არის შემცირებული. არსებული ჯავშნებით ივლისში სასტუმროების დატვირთულობა თბილისში 4%, ბათუმში 13%, კახეთში კი 28%-ია. ვიზიტორების მოსაზიდად მომხმარებლებს რეგიონების დიდ სასტუმროებში საშუალოდ 30-დან 45%-მდე ფასდაკლებები შეუძლიათ სარგებლობა. ამასთან მიმოხილვაში ასევე აღნიშნულია, რომ ივნისი-ივლისში ქართველი ტურისტები ძირითადად არჩევანს თბილისთან ახლოს დასვენებაზე აკეთებენ, განსაკუთრებით უქმეებზე. შესაბამისად წლიური შემცირება უნაგდო ანგარიშწორებაში კახეთში 45%, მცხეთა-მთიანეთში კი 94% იყო, მაშინ როდესაც აჭარაში უნაგდო ანგარიშწორება 75%-ით არის შემცირებული. თბილისში ოთახების განთავსებიდან მიღებული ბრუნვა კი თითქმის განულებულია. საქმიანი დილის კითხვებს დღეს მერი ჩაჩანიძე მოპასუხა. ძირითადად ქართველები ისვენებენ თბილისთან ახლოს და რაღაცა ზაფხულის დასვენებელ ადგილებში. ლიდერობს კახეთი, სადაც შემცირება მხოლოდ 45%-ია ისევ. შემდეგ ამას მოყვება მცხეთა-მთიანეთის რეგიონი, რომელიც ძირითადად გუდაური, ყაზბეგის ხარჯზეა, სადაც 54%-ია და შემდგომ არის ბათუმი, სადაც 75-78%-იანი შემცირება. ფასდაკლებების მიუხედავად სასტუმროები მაინც ახერხებენ მომხმარებლებისგან კარგი შემოსავლის მიღებას. და ძირითადად სხვა შემოსავლების ხარჯზე. და ამაზე უკვე რაღაცა წინაზე ისე ზოგადად ვახსენეთ, ეხა დათვლილი რიცხვებით მოვედით. ანუ თუ ჯამურად ოთახის შემოსავლები შემცირებულია 80%-ით, 82%-ით წლიდან წლამდე ივლისში, სხვა შემოსავლები შემცირებულია მხოლოდ 60%-ით. ამიტომ ძალიან აქტუალური ხდება ისევ საინტერესო შეთავაზებების მოფიქრება სასტუმროების მხრიდან. საქართველოს ეკონომიკის გამოცოცხლება გრძელდება შრომის ბაზარზე არსებული პრობლემებისა და ტურიზმის სექტორისთვის მძიმე დღეების მიუხედავად. ასეთია გალტენ დაგარტის უახლესი კვლევის მთავარი ფრაზა. კვლევის შეფასებით ტურიზმის სექტორი მთავარ სუსტ წერტილად რჩება. ეს სისუსტე გალტენ დაგარტის გათვლებით მანამ შენარჩუნდება, სანამ საერთაშორისო ფრენები სრულად არ აღდგება. ამ აღდგენამდე კი გალტის პოზიციაა, რომ ამ სექტორისთვის გადასახადები კიდევ უნდა გადავადდეს, ხოლო ბანკის პროცენტის სუბსიდირება სახელმწიფომ უნდა მოახდინოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეკონომიკის V-ფორმით განვითარების შესაძლებლობას, რაც სწრაფი ვარდნის შემდეგ სწრაფ აღდგენასაც გულისხმობს, საფრთხე შეექმნება. თუ ამას მომხმარებელთა და ბიზნესის ნდობის შემცირებაც მოჰყვა, მაშინ უფრო რეალისტური U-ფორმის აღდგენა იქნება, რაც უფრო ხანგრძლივი პროცესია. გალდენ დაგარტი ამბობს, რომ ამ სცენარში ეკონომიკურ აღდგენაზე პასუხისმგებელი უკვე მთავრობა და ცენტრალური ბანკი ხდებიან, ერთი თავისი დეპოზიტებით და მეორე მონეტარული პოლიტიკის ინსტრუმენტებით. რა მიუთითებს იმაზე, რომ V-ფორმის რესურსი საქართველოს ეკონომიკის აღდგენის არსებობს და ელოდება თუ არა ჰორეკა სექტორის მეტდახმარებას მთავრობისგან? ევა ბოჭორიშვილი იყო საქმიანი დილის ანალიტიკას სტუმარი დღეს. ფიქრობთ, რომ მთავრობის მხრიდან და ბანკების მხრიდანაც იქნება მსაუბარი, სანამ არ აღდგება ეს სრულ მასშტაბიანად, ეს ტურისტული ნაკადები ამ სექტორს გაუგრძელდება, ის საგადასახადო შეღავათები თუ საბანკო შეღავათები, რაც ამ ეტაპზე მოქმედებს. ანუ ეს ჩვენი მოლოდინი ნამდვილად არის. ყველაზე მთავარი რეკომენდაცია, რომ გკითხოთ, აი რა იქნებოდა გალტენ დაგარტის მხრიდან მთავრობისთვის, აი ყველაზე მთავარს, აი რას ფიქრობთ დღეს, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? ანუ ორი რეკომენდაცია გვაქვს ხა ამ ორი გვაქვს. ერთი არ ყოფნის. კი, ანუ ერთი, ანუ ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ ესეთ სიტუაციაში, ესეთი გაურკვევლობა როდესაც არის და იგივე მეზობელ ქვეყნებშიც არაჯანსაღი ეკონომიკური მდგომარეობა და ყველგან პრობლემებია, მნიშვნელოვანია, რომ ეს მთავრობის და ეროვნული ბანკის პოლიტიკა, რაც საჭიროა ასეთ დროს ეკონომიკის დახმარებისთვის, იყოს დროული და ეფექტური. ხა ამ შემთხვევაში გულისხმობთ, ანუ ეროვნული ბანკის მხრიდან ეს მონეტარული პოლიტიკის შერბილებას ველოდებით წელს, მიუხედავად იმისა, რომ ინფლაცია მაინც მიზნობრივზე ორჯერ მაღალია, იმიტომ რომ ეკონომიკა
ეკონომიკას ჭირდება დახმარება და ვფიქრობთ რომ თუ აი ის მოლოდინი რაც გვაქვს რომ ამ წელს უნდა მოხდეს ეს შემცირება პოლიტიკის განუკვეთის რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს და ახლა აგვისტოსში ამ დამდეგს ხნოზე უნდა შემციროს იმიტომ რომ როგორც ვთქვით ეს რაღაც დროითი ლაგი არის რომ გადაეცეს ეს ყველაფერი ეკონომიკას და მეორე რაც გვაქვს რეკომენდაცია ანუ ამ თავრობის შემთხვევაში ერთი რაზეც ვილაპარაკოთ რომ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დაჩქარდეს და რაც დაგეგმილია განხორციელდეს ისე და მეორე ან სწრაფად მოხდეს იმ დეპოზიტების გამოყენება რასაც თავრობა აქვეყნებს თუ დაინახავს რომ თქვათ გაჯანსაღებას იმაზე მეტი დრო ჭირდება ვიდრე დაგეგმილია სწრაფი და დროული გადაწყვეტილებები ხო პირველი აგვისტოდან სილქნეტის ინტერნეტ მშობლის სერვისი ამოქმედდება ამის შესახებ სილქნეტის კომერციულმა დირექტორმა ბაჩო ჩინჩალაძემ საქმიანი დილის ეთერში განაცხადა როგორც ჩინჩალაძემ განმარტა ახალი სერვისის მეშვეობით მშობელს შესაძლებლობა მიეცემა არასრულწლოვანი შვილის სმარტფონი აკონტროლოს გარდა ამისა კომპანია სილქნეტმა ახალი სარეკლამო პლატფორმა რა არის ახალი დაამკვიდრა ახალი პლატფორმა ორიენტირებული იქნება მომხმარებლებისთვის ახალი სერვისების შესახებ ინფორმაციების მიწოდებაზე მათ შორის ინტერნეტ მშობლის შესახებ, რომელიც 1 აგვისტოდან დაინერგება. ჩამოვაყალიბეთ ახალი პლატფორმა, რომ ყოველ ჯერზე უპასუხოთ თუ რა არის ახალი და გავაგებინოთ ჩვენ მომხმარებელს და აბონენტებს თუ რა სიახლეებს თავაზობთ მათ ყოველი ჩვენი ახალი ნაბიჯი და ახალი დანერგილი პროდუქტი. ამ პლატფორმით ჩვენ ვიწყებთ დღეს გიგაბიტ LTE ტექნოლოგიის კომუნიკაციას და პირველი სარეკლამო კამპანიაც ამ პლატფორმის ქვეშ ზუსტად ამას ეხება, თუმცა ამით არ შემოვიფარგლებით და სამომავლოდ ყველა ის სიახლე რაც იქნება დანერგილი სრულყოფილად იქნება ამ პლატფორმის ქვეშ გატარებული და აბონენტებს სრული ინფორმაცია მიეძებნათ. აქვე მინდა ხაზი გავუსვა კიდე ერთ ჩვენ ახალ მაგალითისთვის რომ ვთქვათ ახალ პროდუქტს რომელიც 1 აგვისტოდან იქნება ხელმისაწვდომი ჩვენი მომხმარებლებისთვის ეს არის ეგრეთ წოდებული ინტერნეტ შობლის პროდუქტი, ინტერნეტ შობლის სერვისი, რომელიც ასევე ახალია ჩვენი ბაზრისთვის, სრულიად ახალი სიტყვა. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ჩვენი კომპანია პოზიციონირდეს როგორც უსაფრთხო ინტერნეტის მიმწოდებელი კომპანია და ამას ახსენ რა გულისხმობთ. ანუ დღეს უკვე დღევანდელ დღეს ადრეული ასაკიდან ხო 10-11 წლიდან ბავშვებს უკვე აქვთ smartphones-ები, აქვთ წნომა ინტერნეტთან და ვიცით ძალიან კარგად თუ რამდენად მნიშვნელოვანია რომ ბავშვები იყვნენ დაცული სოციალურ სივრცეში, იღებდნენ სწორ ინფორმაციას, არ ქონდათ დაშვება ისეთ არალეგალურ საიტებზე, სადაც მათთვის სახიფათო ინფორმაცია განთავსებული. აი ამ ყველაფრის მონიტორინგის და აი ამ ყველაფრის ასე ვთქვათ ბლოკირების საშუალებას იძლევა ეს ჩვენი ახალი სერვისი, რომელსაც 1 აგვისტოდან აბონენტებს შევთავაზებთ. ანუ იდეა მდგომარეობს რაში, რომ მომხმარებელი გაივლის მარტივ რეგისტრაციას, თავის smartphone-ზე ექნება აპლიკაცია, რომელიც სრულად ქართულ ენაზე არის ადაპტირებული ჩვენივე აბონენტებისთვის. და ამ აპლიკაციის მეშვეობით მას შეუძლია თავისი არასრულწლოვანი შვილის ტელეფონზე მონიტორინგი გაწიოს თუ სოციალურ ქსელებში რა ინფორმაციასთან აქვს წვდომა აბონენტს. ასევე აქვს გარკვეული შეზღუდვების ფუნქციონალი, მაგალითად ბავშვი თუ YouTube-ზე რაღაცა ვიდეოს უყურებს, დააყენო შეზღუდვა, რომ 20 წუთის მერე გაითიშოს და აღარ გქონდეს საშუალება რომ ამას უყუროს. ასევე რაც თავარია ონლაინ რეჟიმში ხედავს ადგილმდებარეობას ტელეფონის და შესაბამისად ბავშვის. ანუ იდეაში გვინდა შევუქმნათ ჩვენ მომხმარებელს და მშობლებს ის ფუფუნება და ის კომფორტი, რომ მათ სრული წვდომა და ინფორმაცია ჰქონდეთ იმასთან დაკავშირებით, თუ სად არის მისი შვილი, რას აკეთებს ონლაინ სივრცეში და რაც თავარია უსაფრთხო ინტერნეტთან ჰქონდეს წვდომა. რეკეტის ქვეშ ვართ სახელმწიფო თავად აიხლართა რეგულაციებში ამის შესახებ გამის კლუბის მტკვარზე დამფუძნებელმა ქეთა გაბუნიამ განაცხადა. ყველაფერი იმით დაიწყო რომ რამდენიმე გამის კლუბმა ელექტრონული მუსიკის საღამო გამართა. როგორც თავად კლუბების მეპატრონეები ირწმუნებიან ღონისძიებებზე საკმაოდ ცოტა ადამიანი იყო და უსაფრთხოების ყველა ნორმა დაცული ჰქონდა. თუმცა შრომის ინსპექტორების დეპარტამენტმა ისინი 10,000-10,000 ლარით დააჯარიმა. შემდეგ კი განცხადება გაავრცელა სადაც ნათქვამი იყო რომ ღონისძიებები ეს რეგულაციები დაცული არ ყოფილა. ყველაზე უცნაური უბრალოდ ეს არის, რომ მიზეზი ის გამო დავჯარიმდით, არის სრულიად გაუგებარი, იმიტომ რომ ოქმში, რომელიც შეადგინეს ჩვენ წინააღმდეგ, პირდაპირ წერა, რომ ჩვენ დავჯარიმდით каранტინის პირობების დარღვევისთვის, რაც მოიაზრებს იმას, რომ ჩვენ ჩავატარეთ გასართობი ღონისძიება და არა კულტურული და გასართობი ღონისძიებები დღესდღეობით
ჯერ კიდევ აკრძალული არის. თუმცა შემდეგ უკვე როდესაც ინსპექციამ გუშინღამე გაავრცელა კადრები, იქ დადო ფოტოები, რომ იქ არ იცავდნენ ადამიანები დისტანციას, ვითომ და ასე შემდეგ. ჯერ ერთი ნებისმიერი ადგილიდან, თუნდაც ნებისმიერ სავაჭრო ცენტრში თუ პროდუქტების მაღაზიაში ან თუნდაც ავტობუსში რომ შეხვიდეთ, იქაც ნახავთ, როგორ აღარ იცავს ხალხი დისტანციას, იმიტომ რომ არის ადგილები, სადაც უბრალოდ შეუძლებელია ამის განხორციელება. ასევე ზუსტად იგივენაირად, როგორც ღია სივრცეებში, კულტურულ სივრცეებში და საფესტივალო სივრცეებში, იმიტომ რომ იქ სადაც სხვა პრინციპი მოქმედებს უკვე. მითუმეტეს ამის ფონზე, როდესაც ხედავთ, რომ თავრობის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებზე თუ ფილმებზე უამრავი ხალხი ეს ხალხი ერთმანეთზე გადადის რიგებში, ამ დროს ჩვენ გვაჯარიმებენ სრულიად გაუგებარი მიზეზებით. სოციალური პლატფორმა TikTok-ის მფლობელი ჩინური კომპანია ByteDance-ი მზად არის მსოფლიოში პოპულარული აპლიკაცია ამერიკელ ინვესტორებს მიჰკიდოს, რათა ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის მიერ დაწესებული აკრძალვები თავიდან აირიდოს. ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. როგორც გამოცემა წერს, ორი ცნობილი ვენჩურული კომპანია, Sequoia და General Atlantic-ი, დაინტერესებულები არიან კომპანიაში დიდი წილის შეძენით, მაგრამ ByteDance-ი ამასთან დაკავშირებით ოფიციალურ კომენტარს ჯერ არ აკეთებს და აცხადებს, რომ კომპანია ში რეორგანიზაცია იგეგმება. ჩვენ დარწმუნებულები ვართ TikTok-ის გრძელვადიან წარმატებაში და როგორც კი რაიმე სიახლე გვექნება, აუცილებლად გავასაჯაროებთ, აღნიშნულია კომპანიის მიერ გავრცელებულ ოფიციალურ განცხადებაში. აქვე შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ განაცხადა, რომ ამერიკის მთავრობა ჩინური სოციალური მედიის პროგრამების, მათ შორის პოპულარული აპლიკაციის TikTok-ის აკრძალვის საკითხს განიხილავდა. პომპეოს განცხადებით, პეკინის მთავრობა TikTok-ს ხალხის სათვალთვალოდ და პროპაგანდის იარაღად იყენებს. COVID-19-ის შეზღუდვებმა არც მეტი არც ნაკლები ცირკებამდეც მიაღწია, თუმცა როგორც ამბობენ, the show must go on, და ბრაზილიურმა ცირკმა გამოსავალი ასე იპოვა. ცირკი მანქანიდან გადმოუსვლელად, უფრო მეტს ამერიკის ხმის სიუჟეტი მოგიყვებათ ვაშინგტონიდან. პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები რიო-დე-ჟანეიროს ცნობილი ცირკისთვის ყოფნა არ ყოფნის საკითხად იქცა. 4 თვის განმავლობაში ცირკი დავკარგეთ, სრულიად უიმედოდ. ეს ჩვენთვის საყვარელი ადამიანის დაკარგვის ტოლფასი იყო. ანდერსონ დე სუზა სილვა ჯამბაზია, ის ცირკის 35 თანამშრომლიდან ერთ-ერთია. პანდემიის დაწყებამდე დასში 78 ადამიანი იყო. ანდერსონი ჯერ კიდევ დასაქმებული მხოლოდ იმის გამოა, რომ ცირკმა გამოსავალი იპოვა. მადლობა ღმერთს, კვლავ გვაქვს წარმოდგენების გამართვის საშუალება, ისე რომ მაყურებელთან მინიმალური კონტაქტი გვაქვს. ბედნიერი ვარ, რომ ამ პროექტის ნაწილი ვარ. მაყურებელი წარმოდგენას ავტომობილიდან უყურებს. ადმინისტრატორი ამბობს, რომ ამ ხერხით სოციალური დისტანცირების დაცვას ახერხებენ. გავიხსენეთ დრო, როცა წარსულში ზუსტად ასე ფილმებს უყურებდით. მთელი ამ ხნის განმავლობაში ვეძებდით გზას, როგორ გაგვეგრძელებინა წარმოდგენა და ეს შესანიშნავი გამოსავალი აღმოჩნდა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი ფიქრობს, რომ ეს გამოსავალი პანდემიურ ვითარებას ამსუბუქებს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ცხოვრებაში კულტურა დარჩეს. აქ ოჯახთან ერთად მოვდივარ და წარმოდგენები კარგ განწყობას გვიქმნის. ცირკის წარმომადგენლები ამბობენ, რომ რთულ დროში მათი სანახაობა ხალხს აერთიანებს. ეს ზუსტად ისაა, რაც ადრე ღია ცისქვეშ გამართული კინოჩვენებები იყო. აქ ადამიანები ოჯახებთან, მეგობრებთან ერთად მოდიან. კარანტინის შემდეგ ეს ნამდვილი შვებაა. ეშტორლის ცირკი პორტუგალიაში 1898 წელს დაარსდა და უკვე 30 წელია ბრაზილიაშია წარმოდგენილი. ცირკის 122 წლიან ისტორიაში ეს უკვე მეორე პანდემიაა.